მოგესალმებით კოლეგებო, კიდევ ერთხელ quorum-ი გვაქვს. ამდენად კომიტეტი უფლებამოსილია დაიწყოს მუშაობა. ჩვენ დღის წესრიგით გვაქვს წარმოდგენილი ორი საკითხი. მოგეხსენებათ, რომ ორივე საკითხი შემოსულია საქართველოს მთავრობის მიერ და მოთხოვნილია დაჩქარებული წესით განხილვა. პირველი საკითხი არის საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის, გთხოვთ დავამტკიცოთ აღნიშნული დღის წესრიგი. პირველ საკითხად გვაქვს საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონების პროექტები. ძირითადი პროექტი გახლავთ ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკისა და დაგეგმვის კოორდინაციის წესის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე და მას ახლავს რამოდენიმე თანამდებობრივი კანონპროექტი. აღნიშნული კანონპროექტი მეორე მოსმენით განხილვაზე გვაქვს ჩვენ და მას წარმოგვიდგენს საქართველოს მთავრობის საპარლამენტო მდივანი ბატონი ვახტანგ ბაჩიაშვილი. ბატონო ვახტანგ, ესეთი შემოთავაზება მექნება, ეს მუხლობრივად გვექნება ჩვენ განსახილველი მეორე მოსმენით. დეპუტატებს, რა თქმა უნდა, ექნებათ საშუალება თავისი შენიშვნებისა და წინადადების გამოთქმის შესახებ. ყველას დარიგებული აქვს შესაბამისად საქართველოს ეს კანონი. მუხლობრივად გავყვეთ ჩვენ და დეპუტატებს, ვისაც შენიშვნა ექნება, მოინიშნავენ და თქვენი განხილვის შემდეგ გვექნება შესაძლებლობა ამ შეკითხვებისა თუ რაიმე წინადადების დასმის. გთხოვთ. კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა სწრაფ რეჟიმში თანამშრომლობისა და მხარდაჭერისათვის. ჩვენ თქვენს აპარატთან და ასევე იურიდიულ დეპარტამენტთან ვითანამშრომლეთ კანონპროექტის დახვეწის თვალსაზრისით. არის ცალკეული ცვლილებები, რომელსაც განხილვის დროს კანონპროექტებთან დაკავშირებით შემოგთავაზებთ და გავაჟღერებ. ამ კანონში 19 მუხლის მესამე პუნქტს ვაყალიბებთ უკვე პირველი მოსმენისგან განსხვავებული რედაქციით. აქ კიდევ ერთხელ იმის ხაზგასასმელად, რომ კოორდინაციის მექანიზმი არსად არ იკარგება და ამას შეითავსებს მთავრობა. მესამე პუნქტი ჩამოყალიბდება შემდეგნაირად, რომ ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის დაგეგმვის მაკოორდინირებელი უწყება არის მთავრობა, რომლის უფლებამოსილებები განისაზღვრება კონსტიტუციით, მთავრობის სტრუქტურის კანონით, ამ კანონით და საქართველოს სხვა საკანონმდებლო და კანონქვემდებარე აქტებით. შესაბამისად, მესამე პუნქტი უნდა ყოფილიყო ეროვნული სიტუაციური ოთახის შესახებ ჩანაწერი, რომელიც უცვლელად გადმოდიოდა და გახდება 3 პრიმა პუნქტი. ასევე ამოქმედების ნაწილში ცალკეული პუნქტები, რომლის ამოქმედება მიზანშეწონილია მოხდეს არა გამოქვეყნებისთანავე, არამედ 1 სექტემბრიდან, რაც უკავშირდება ხარჯების, ანუ დარჩენილი საბიუჯეტო ასიგნებების მთავრობის მიერ განკარგვას, ასევე აქტების გამოცემის უფლებამოსილების მქონე პირებისთვის უფლებამოსილების გადაცემას. ეს მითითებები კეთდება, რომ ამოქმედეს 1 სექტემბრიდან და 1 სექტემბრამდე სხვა მოსამზადებელი სამუშაოების შესახებ ნორმები ამოქმედება, როგორც უკავშირდება სალიკვიდაციო კომისიის შექმნას და მის მიერ ყველა ამ პროცედურული და ორგანიზაციული ღონისძიების გატარებას. გასაგებია. თავდაცვის კოდექსის ცვლილებების შესახებ საქართველოს კანონში არ არის ცვლილება. შემდეგ საქართველოს კანონის სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობა. აქაც არის ერთი ცვლილება. მე-16 მუხლი შეეხება ეროვნული მნიშვნელობის საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების გეგმის მართვას და სტრატეგიულ დონეზე მართვას ახორციელებს მოქმედი კანონით პრემიერ-მინისტრი ან მის მიერ საამისოდ უფლებამოსილი პირი, რომელსაც პოლიტიკური გადაწყვეტილებების მისაღებად შესაბამის რეკომენდაციებს წარუდგენს დღესდღეობით ეროვნული უსაფრთხოების საბჭო. ჩვენ მიერ წარმოდგენილ რედაქციაში იყო საუბარი, რომ ამ გადაწყვეტილებებს იღებდა პრემიერ-მინისტრი, მაგრამ პრემიერ-მინისტრისთვის შესაბამისი ინფორმირების ნაწილი იყო გამოტოვებული, რაც შენიშვნასაც ჩვენ დავეხმარეთ, დავეთანხმეთ და აქ ვაკონკრეტებთ, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილების მისაღებად შესაბამის რეკომენდაციებს და წინადადებებს წარუდგენს და ორგანიზაციულ საინფორმაციო ანალიტიკურ დახმარებას გაუწევს შესაბამისი უწყებები ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის დაგეგმვისა და კოორდინაციის წესის შესახებ საქართველოს კანონით დადგენილი წესით. ანუ იგულისხმება კომპეტენციის შესაბამისად ყველა ის უწყება, რომელიც შესაბამისი უფლებამონაცვლე გახდება ეროვნული უსაფრთხოების საბჭოსი. მეტი ცვლილება აქ არა გვაქვს. შემდეგ საქართველოს კანონი ინფორმაციული უსაფრთხოების შესახებ. აქ არ გვაქვს ცვლილებები.
შემდეგი გვაქვს საჯარო სამსახურის შესახებ კანონის ცვლილების შეტანის. აქაც უცვლელად დავტოვეთ რედაქცია. საჯარო დაწესებულებებში შრომის ანაზღაურების შესახებ კანონის ცვლილების შეტანის. უცვლელი გახლავთ ესეც. იარაღის შესახებ კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე. უცვლელია. სახელმწიფო სპეციალური წოდების შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე. უცვლელია ესეც. კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე. უცვლელია. შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე. უცვლელია. საქართველოს კანონში თავისუფლების ქარტია ცვლილების შეტანის შესახებ. იგივე გახლავთ. ბატონო. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს ორგანულ კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე. იგივე. და ბოლო გახლავთ საქართველოს ორგანულ კანონში საქართველოს საარჩევნო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. ესეც იგივე რედაქცია. კოლეგებო, გთხოვთ თუ ვინმეს რაიმე შენიშვნა წინადადება გვაქვს? მადლობა, პირველი საკითხი განხილულია. რისესრიგის მეორე საკითხად გვაქვს საქართველოს მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივის წესი წარმოქმნილი საქართველოს კანონპროექტები, საქართველოს მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე, ესეც თამდევი კანონპროექტები. აქაც გთხოვთ იგივე რეჟიმით გავიაროთ მუხლობრივად და შემდგომ თუ ვინმეს შენიშვნა წინადადება ექნება ამის შესახებ მოგახსენებს. საქართველოს მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ საქართველოს კანონის ცვლილებების შეტანის თაობაზე. აქ არ შეგვიცვლია რედაქციები. შემდეგ სახელმწიფო მნიშვნელობის სიმბოლოების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. აქაც არ არის ცვლილება. შემდგომი კანონპროექტი საქართველოს სახელმწიფო სიმბოლოების გამოყენების წესის შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე. აქ გვაქვს შემოთავაზებული ცვლილება. ეს ცვლილება შეეხება დღესდღეობით კანონში დაფიქსირებულია საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური, როგორც პრემიერ-მინისტრის დაქვემდებარებაში არსებული სპეციალური დანიშნულების დაწესებულება, ძველი რედაქცია არის ჩარჩენილი. ამას ვასწორებდით ტექნიკურად, თუმცა ნორმა, რომელშიც შედიოდა ცვლილება, ითვალისწინებდა ამ უწყებების უფლებას, რომ გერბის სრული სახით გამოსახონ თავიანთ სტრუქტურაზე. შინაგან საქმეთა სამინისტროსთან დამატებით გავიარეთ ეს დეტალი, ამის საჭიროება აღარ არსებობს და როგორც სხვა დაწესებულებები, ისინიც გერბს გამოიყენებენ არასრული სახით, ამიტომ ნაცვლად იმისა, რომ ტექნიკურად გასწორებული იყო კანონპროექტი და მისი სტატუსი შეცვლილი იყო, ვიღებთ და ჩვეულებრივ მისი დონის და რანგის დაწესებულებები, როგორც იყენებენ გერბს, ისე გამოიყენებენ ამ შემთხვევაში. შემდგომი კანონპროექტი სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე. იგივე რედაქცია გვაქვს წარმოდგენილი. სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. აქაც რედაქცია არ შეგვიცვლია. სახელმწიფო სპეციალური წოდების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. დიახ, აქაც გვაქვს ერთი ცვლილება შემოთავაზება. ამ კანონის პირველ რედაქციაში ჩვენ გავითვალისწინეთ წესი, რომელიც რომელ მუხლშია, ბოდიში? ესე მეორე პუნქტში, მეშვიდე მუხლის მეორე პრიმა პუნქტიდან გამომდინარე ემატება მერვე მუხლის მეორე პუნქტი. და შინაარსი გახლავთ ის რომ თავდაპირველ რედაქციაში ჩვენ გვაქვს გათვალისწინებული იუსტიციის, ფინანსთა, შინაგან საქმეთა მინისტრებისთვის, ასევე სუსის უფროსის და დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსისთვის უმცროსი საშუალო და უფრო სპეციალური წოდებების მინიჭება პრემიერ-მინისტრის მხრიდან, რაც გუშინ განხილულ და დღეს სესიაზე განხილულ ვარიანტში ჰქონდა ჩვენ წარმოდგენილი, თუმცა იყო გამოტოვებული ტექნიკურად ვადამდე მინიჭების საკითხი თუ დადგება, ვინ უნდა მიანიჭოს და იგივე სუბიექტი ისევ პრემიერ-მინისტრი მიანიჭებს შესაბამისად. შემდგომი კანონპროექტის ორგანული კანონია სახელმწიფო ენის შესახებ საქართველოს ორგანულ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. იგივე რედაქცია. და ბოლო საქართველოს ორგანულ კანონში საქართველოს საარჩევნო კოდექსში ცვლილების შეტანის. აქაც ტოვებთ არსებულ რედაქციას. კოლეგებო, შენიშვნები, წინადადებები, შეკითხვები თუ გვაქვს? მადლობა. მადლობა ბატონო ვახტანგ. მაშინ კენჭი უყაროთ ორივე კანონ პროექტის განხილვას მეორე მოსმენით. ვინ არის მომხრე რომ პირველი საკითხს უყაროთ კენჭი. გთხოვთ ამედასწროთ. ერთხმად მიღებულია.
მეორე საკითხი, რომელიც არის წარმოდგენილი დღევანდელი დღის წესრიგით, მეორე საკითხთან დაკავშირებით. მადლობა. ამდენად კომიტეტი დახურულია, მადლობა მობრძანებისთვის, მადლობა ბატონო ვახტანგ.